მოგესალმებით კიდევ ერთხელ რეკლამის შემდეგ დავბრუნდით თქვენ უყურებთ რუიანს. ჩვენ შემდეგი სტუმრები კახა კუკავა თავისუფალი საქართველოს გიორგი ახლედიანი დემოკრატიული მოძრაობა საამშვიდობისა ბატონებო მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას ბატონო კახა რა შეიცვალა ოპოზიციურ ფლანგზე იმის შემდეგ რაც ნაციონალური მოძრაობის როგორც თავად უწოდებენ საკუთარ თავს თავარი ოპოზიციური ძალის რიგებში არის კიდევ ერთი დანაკლისი სახამშვიდობისა ნინო ახო მოგესალმებით დაანკისი რამდენად არის ნაციონალური მოძრაობისთვის ეს ჯერჯერობით არ ჩანს იმიტომ რომ გიორგი ვაშაძე იქ რაღაცა გარკვეულ ჯგუფს კი ხელმძღვანელობდა სანამ შიდა პარტიული ლიდერი იყო მაგრამ რამდენად მას გაყვება ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი რთული სათქმელია საერთოდ მე მეჩვენება რომ აი ეს ეგრეთ წოდებული ახალი სახეების თემა არის ცოტა ხელოვნური და არ მგონია რომ ამორჩეველისთვის მნიშვნელოვანი იყოს და გეტყვით რატო ის პრეტენზიები რაც ვაშაძე წაუყენა ნაციონალურ მოძრაობას რომ კაბინეტებში ზიანი ვიღაც ლიდერები და რაღაც შიდა პარტიული ამბები ეს საზოგადოებისთვის საინტერესო ჩემი აზრით არ არის საზოგადოებას აინტერესებს თემები დაწყებული ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში დაწყებული გირგულიანიდან და დამთავრებული 26 მაისით და მე არ მომისმენია არც ვაშაძისგან და არც ხვებისგან ვინც წავიდნენ ნაციონალურ მოძრაობა რომ რაიმე სხვა აზრი ქონდეთ ამ საკითხებზე ისინი ქცვლიან რომ გირგულიანის საქმე სწორად იქნა გამოძებული 26 მაისს რუსეთის ჯაშუშები დახოცეს 7 ნოემბერსაც რუსეთის ჯაშუშები დაარბიეს და ბაჩო ახალაია პოლიტპატიმარია თუ გიორგი ვაშაძეც ასე თulis და იქ კიდე ახალი ათეული რო გამოაქვეყნეს ეგრეთ წოდებული რაში გამოიხატება მათი ნოვატორობა და მათი განმანახლებლობა ჩემთვის გაუგებარია ყოველ შემთხვევაში და საზოგადოების დიდი ნაწილისთვისაც მე ვფიქრობ ეს არის უფრო შიდა კლანური დაპირისპირება ვიდრე ახლა რაღაცა პოლიტიკური იდეოლოგიური ტიპის სხვადასხვაობა თქვენი აზრით აი ამ პროცესს რაც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში მიდის ხედავთ ასე თქვათ კვალს ან ნიშნებს იმისა რომ ხელისუფლება ეხმარებოდეს გარედან აი ამ გამოყოფას გარკვეული ტიპების. იცით მე არანაირი მტკიცებულება ამისი არ მაქვს, მაგრამ კი რჩება ასეთი შტაბეშტილება, ეს არის ბიძინე ივანიშვილის ხელწერაც, ასე თქვათ მისი ერთგვარი ჰობიცაა, რომ თავისი ძალა დაანახოს ფინანსური ინსტრუმენტების გამოყენებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს. თავისთავად კლიმატი არის ისეთი, რომ გვაფიქრებინებს. კი ნაციონალურ მოძრაობაში და ქართულ ოცნებაში ჩემი აზრით, რაც მე ამ ადამიანებს ვიცნობ და ძალიან ბევრი ძალიან დიდი ხანია ვიცნობ ფულის გულისთვის თუ შეიყვან იქ და რაიმე მატერიალური დაინტერესების გამო თორე ძალიან მიჭირს ახლა გავიხსენო და აგერ გიორგიმ თუ გაიხსენა და ამეხმარება ადამიანები რომლებიც იქ აი ქართული ოცნების პროგრამა რო წაიკითხეს ან ნაციონალური მოძრაობის პროგრამა და იმის გამო მოხდნენ უმრავლესობა ეს ადამიანები არის იქ იმის გამო რომ თანამდებობა და ფული აინტერესებს თუ ვერ დაინახეს თავისთავად გამსვლელ ათეულში თუ ოცეულში ბუნებრივია და შემიიღეს სხვა კარგი შეთავაზება ბიძინა ივანიშვილისაგან ბუნებრივია რომ ეს ყველასთვის საინტერესო იქნება აბსოლუტურად. კი ბატონო, გიორგის აზრით გვინდა მოვისმინოთ ამ საკითხზე. ეს პროცესი, რაც ნაციონალურ მოძრაობაში მიდის, თქვენი დაკვირვებით ტოვებს იმის შესაძლებლობას, რომ ასევე გაგრძელდეს, ანუ სხვებიც წამოვიდნენ ნაციონალური მოძრაობიდან. თუ იზიარებთ იმას, რომ ამ პროცესს ხელისუფლებაც ეხმარება გარედან, საინტერესოა თქვენი შეხედულება, როგორი ნაციონალური მოძრაობა სჭირდება ხელისუფლებას. სრულიად, ასე ვთქვათ, დასუსტებული ბოლომდე თუ ნაციონალური მოძრაობა რომელიც რაღაც პოზიციებს მაინც ინარჩუნებს ოპოზიციურ ფლანგზე. დიახ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველი მინდა ვთქვა ერთმნიშვნელოვნად, არ მიწყინოთ ნამდვილად, გულწრფელად მინდა ვთქვა, რომ ცოტა ზედმეტია ორი დღის განმავლობაში ყოველდღიურ და ყოველწუთიერ რეჟიმში დილიდან საღამომდე იმაზე საუბარი, რომ ნაციონალური მოძრაობა ვიღაცამ დატოვა. მეწმუნეთ ეს არ არის საზოგადოებისათვის ესოდენ მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ამდენი დრო ძალიან ძვირფასი დრო დაუთმოს ყველამ ამ თემაზე საუბარს. საზოგადოებისათვის ეს არ არის მნიშვნელოვანი. ვაშაძე წამოვიდა იქიდან 2 3 5 10 ვაშაძე წამოვა თუ არა. საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაინახოს პროცესი შემდეგი მიმართულებით. როგორ აგებს პასუხს ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრი კონკრეტული წარმომადგენელი, რომელიც ყოფილი მაღალჩინოსანი იყო იმ დანაშაულებების გამო, რომელიც მათ ჩაიდინეს 9 წლის განმავლობაში. Ну, ვინც არ ჩაიდინა, რა თქმა უნდა, იმას ხა პასუხიც არ მოეთხოვება. იმაზეა საუბარი, ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა. და როდის აგებს ამაზე პასუხს? როდის აგებენ პასუხს იმაზე, რომ ადამიანები იყვნენ დაყოცილნი, ბიზნესები წართმეულნი და უამრავი პრობლემა. ეხლა აი რამდენიმე წუთის წინ ბატონი გიაბარამძე იყო ეთერში და ის საუბრობდა, რომ ჩვენ რაც დანაშაული ჩავიდინეთ და რა შეცდომები დაუშვით, იმითი ვაგეთ პასუხი, რომ ხელისუფლება ში აღარ ვართო. არ არის ეს ასე. ხელისუფლებაში ყოფნა ან არჩევნების წაგება ინდულგენცია არ არის.
ეს არ არის ამ შემთხვევაში თავარი პასუხისგება დანჩადენილ დანაშაულზე. როდესაც პოლიტიკურად წარუმატებელ ქმედებებს განახორციელებ, კი ბატონო, არჩევნებში რომ წააგებ, ეს არის ამის შედეგი, მაგრამ როდესაც სისხლის სამართლებრივ დანაშაულებებს ჩაიდენ და 9 წლის განმავლობაში უზარმაზარ რაოდენობას დააგროვებ ასეთი დანაშაულებებისა, მხოლოდ ის, რომ უკაცრავად არჩევნები წავაგე, არჩევნები და აი ბატონო, ეხა ოპოზიციაში ვარ და მოდით ეხლა აღარ მომთხოვოთ პასუხი ამ ყველაფერზე, ეს ძალიან არაადეკვატურია. ბატონ გიორგი, ჩვენ ამ თემას ვეხებით ერთ-ერთი მიზეზით, იმის გამო, რომ ჩვენ მოვიკვლიოთ რა ხდება ოპოზიციაში. კი, მესმის, აბსოლუტურად მესმის, უბრალოდ ძალიან ბევრია ნაციონალური მოძრაობისათვის ამაზე ამ დღეს საუბარი. დაკავშირებით თქვენთან მიმართებაში ერთი კონკრეტული საკითხი, თქვენ პრაქტიკულად საერთო ამორჩეველი არ ყავთ, არ იკვეთებით. ამიტომ ბურჯანაძის პარტიისთვის მაინტერესებს, არის თუ არსებითად მნიშვნელოვანი ის დასუსტება თუ არა ნაციონალური მოძრაობა. მინო, თუ ამ შემთხვევაში თქვენ საუბრობთ NDI-ის კვლევით, მაშინ მოდით მე ჩემს აზრს გეტყვით, რომ ამ შემთხვევაში თქვენ არასწორ მონაცემებს ეყრნობით და ეყრნობით არა ობიექტური მიუკერძოებელი ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევას, არამედ კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის, ამერიკული დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ორგანიზაციის. არა, ნუ ამ კვლევებზე არის ბოლო ორი კვირა საუბარი, ხა რომელიმე სხვა კვლევას თუ მეუბნება, მაშინ დამისახელეთ და რომელ კვლევაში არ ფიქსირდებით. მე გეტყვით, რომ ჩვენ დემოკრატიული მოძრაობა, თქვენ შექმნით ხა ეს თემა თავს განვითარებიანად, მე არ საუბარი ბაგაზია ზუსტად, რომ დემოკრატიული მოძრაობა, მე გარწმუნებთ, რომ ძალიან სერიოზული ოპოზიციური ფლანგის შესაქმნელად არ მოდის პარლამენტში. ის ხელისუფლების პასუხისმგებლობის აღებისთვის მოდის პარლამენტში და ამას ჩვენ 2016 წლის ოქტომბერში ვნახავთ. და ნახავთ, როგორი ცადა დედამიწასავით გასხოვებული იქნება არჩევნების შედეგები და ეს კვლევები, რომელიც ამ ორგანიზაციებმა ეხა დადეს, ისევე როგორც ყველა არჩევნებზე მანამდე. რა შეეხება ეხლა როგორი ოპოზიცია უნდა ნაციონალების სახით ქართულოცნებას, ეს არის თავარი ამ შემთხვევაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ახალგაზრდა არ გამოურიცხავ, რომ ნამდვილად ბიძინა ივანიშვილის გარკვეული ხელი ერიოს ნაციონალური მოძრაობის ამ შემთხვევაში კონკრეტული პიროვნებებისათვის რაღაც ახალ-ახალი მოძრაობების შექმნაში. არ გამოურიცხავ, თუმცა არც მე არ მაქვს რაიმე დამადასტურებელი ფაქტი. რეალურად როცა, თუმცა ასევე ძალიან ლოგიკურად ჟღერს ის რეალობა, რომ იქ სერიოზული დაპირისპირება მიმდინარეობს ამ შემთხვევაში სიებთან დაკავშირებით და ვინ როდის ამოხდება ამ განლაგები და ღმერთმა უწყის. ალბათ კიდე მოყვება ვიღაცა უკმაყოფილოს ამდაგვარი რეაქცია. და ქართულოცნებას კი სჭირდება, ერთმნიშვნელოვნად სჭირდება ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციაში. მას არ სჭირდება ჩვენნაირი ოპოზიცია ოპოზიციაში. იმიტომ რომ ჩვენნაირ ოპოზიციას, როდესაც ძალიან კონკრეტულ პასუხს მოსთხოვთ მათ ქმედებებზე, ვერ ეტყვის უბრალოდ ქართული ოცნება, რომ თქვენ ხართ ყველები, თქვენ ხართ ბიზნესის მძარცველები, თქვენ ხართ ადამიანების ციხეში ჩამგდები და არაადეკვატურად აი დანაშაულებრივი პოლიტიკური ძალები. ამას დანარჩენ პოლიტიკურ სპექტს ქართული ოცნება ვერ ეტყვის. გასაგებია, მე ისევ დაგიბრუნდებით, გიორგი. როგორ მე უნდა შეინარჩუნო? გასაგებია, ისევ დაგიბრუნდებით ამ შეკითხვას, რომელსაც ახლა დავსვამ ორივე თქვენგანთან მაგ შეკითხვა და კახათი დავიწყებ. არა საპარლამენტო ოპოზიციაზე მინდა კითხო, თქვენ ცოტა ხნის წინ გამოხვედით, ასევე მოწოდებით გაერთიანების მოწოდებით, თუ კი არ გამორიცხავთ იმას, რომ ხელისუფლება ეხმარებოდეს პროცესს, თქვათ, ნაციონალურ მოძრაობაში გარკვეული ადამიანების იქიდან წამოსვლისთვის, არა საპარლამენტო ოპოზიცია, რომელიც არ არის ასეთი მდგრადი და არ იქნება ასეთი მდგრადი, თუ კი ბლოკი შეიქმნა, ხო? აქ გამოდის, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ხელისუფლებას დაანაწევროს, ასე ვთქვათ, თუ კი ასეთი ბლოკი საერთოდ შეიქმნა, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას აქვს კიდევაც ეს მუშაობა დაწყებული და მე შეგახსენებ, რომ ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ ღია ტელესივრცეში პრესკონფერენციაზე დაანონსა, რომ აი მე ვისურვებდი, რომ ოპოზიციური პარტიები იყვნენ ესენი და ესენი და ჩამოთვალა. ანუ ის სქემა, რომელიც გიორგიმ დაიწყო და აღწერა, ნამდვილად ასე არის და ეს გრძელდება ასე, რომ მართველი პარტია უნდა იყოს ოცნება, მეორე ადგილზე სულ უნდა იყვნენ კრიმინალური ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ მთავარ ოპონენტად ის წარმოაჩინოს და ყოველთვის დაემუქროს ამორჩეველს, თუ მე თუ წავალ აი ისინი მოვლენ და შემდეგი კიდე მესამე ჩამკეტი უნდა იყოს ლოიალური პარტიები, რომლებიც არაკრიტიკებენ ხელისუფლებას სისტემურად, არამედ მეორე, მეხუთე, მეშვიდე ხარისხოვან ჩინოვნიკებს გააკრიტიკებენ. ეს არის მოცემულობა. რაც შეეხება გამოსავალს, მე მიმაჩნია, რომ ერთადერთი გამოსავალი არის მხოლოდ ის და ამას ყველა კოლევა მიუთითებს და ყველა წინაარჩენების შედეგი მიუთითებს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციას შეძლოს ამა თუ იმ ფორმით, საუკეთესო ფორმა რა თქმა უნდა ბლოკი იქნებოდა, თუმცა უკიდურეს შემთხვევაში ერთიანი მაჟორიტარი კაი
კანდიდატების წარდგენა მაინც და ამითი შეამციროს ქართული ოცნების შედეგები მომავალ პარლამენტში. მე გინც სკეპტიციზმი დაარქვით ამაზე, გინც ოპტიმიზმი, მაგრამ ზუსტად ვიცით ჩვენ, რომ 2016 წლის არჩევნებზე თუ კი ოპოზიციური პარტიები დაახლოებით რაც დღეს არის იმ კონფიგურაციიდან დაახლოებით რაც ადგილობრივ ორჩევნებზე ქონდა იმ კონფიგურაციით თუ კი წავდგებით, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ 4 წლით გაგრძელდება ბიძინა ივანიშვილის მმართველობა. ეს ამაში ეხა ეჭვის შეტანა, მე ვფიქრობ ძალიან გიორგისთან მაქვს პრაქტიკულად იგივე შეკითხვა. გიორგი, არა საპარლამენტო ოპოზიცია თემატურად, აი საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, არა საპარლამენტო ოპოზიციამ გამონახა ერთმანეთთან საერთო ენა, მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული პარტიები არიან იქ, ხო? მაგრამ რა შეეხება ბლოკს, აი ხელისშემშლელი ფაქტორები ამ ბლოკის ჩამოსაყალიბებლად შეგიძლიათ გვითხრათ, რამაც შეიძლება არ მისცეს შესაძლებლობა ამ პარტიებს, რომ არჩევნებზე ერთად გავიდნენ? დიახ, მართალია, რომ 2 წლის განმავლობაში ძალიან წარმატებული აღმოჩნდა თანამშრომლობა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვან შედეგსაც მივაღწიეთ იმ თვალსაზრისით, რომ ასე დონეზე საზოგადოებაში გააქტიურებული ეს საკითხი ჯერ არ ყოფილა და შესაბამისად ყველაზე მეტად თუ ოდესმე საქართველოში საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ამომრჩეველს ინფორმაცია ჰქონდა, ნამდვილად ეს დღეს არის აი ამ 2-წლიანი ძალიან სერიოზული მოღვაწეობის ამ ინტერპარტიული ჯგუფის მუშაობის შედეგად. და ეს ნამდვილად წარმატებაა. რა შეეხება პერსპექტივას, რომელიც უკავშირდება გაერთიანებას ბლოკის, რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური პარტიების გადასაწყვეტი, პოლიტიკური პარტიების ინტერესი, პოლიტიკურ პარტიებს აქვთ დღის წესრიგები, ზოგი თვლის, რომ ამ შემთხვევაში იმისათვის, რომ მიაღწიოს კონკრეტულ შედეგს, ამისათვის საჭირო არის გაერთიანება, ამისათვის საჭირო არის დაბლოკება, კოალიციების შექმნა, თავისი ძალების გამსხვილება და არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც თვლიან, რომ ისინი ამ შემთხვევაში ძალიან სერიოზულ თვითხმარ პოლიტიკურ პარტიებს წარმოადგენენ და ძალიან სერიოზული შედეგის დასადებად მათ საკუთარი რესურსების. აი თქვენ რომელ ნაწილს ეკუთვნით? დიახ, ჩვენ ვეკუთვნით სწორედ იმ ნაწილს, დემოკრატიული მოძრაობა და მისი ხელმძღვანელობა თვლის, რომ დემოკრატიული მოძრაობა არის თვითხმარი პოლიტიკური ძალა და მას შესწევს უნარი ძალიან სერიოზული შედეგი დადოს არჩევნებზე, თუმცა იმავდროულად ჩვენ ღიად დემონსტრირებულად გვაქვს გაჟღერებული საკითხი, რომ კონსულტაციები მაჟორიტარების შერჩევასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში და ყველანაირად გავაკვლევთ, შევეცდებით, რომ ეს მართლა რეალურ შედეგად იქცეს. როგორც ხედავთ, ხელისუფლება საარჩევნო სისტემის თვალსაზრისით მაჟორიტარული სისტემის ცვლილებას არაპირებს, ის ჩააგდებს სამშაბათს ამ კანონპროექტს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი სწორედ მაჟორიტარების მეშვეობით შეეცდებიან ხელისუფლებაში უმრავლესობის მოპოვებას. გიორგი, აქ არის ერთი ძალიან საინტერესო საკითხი. კი, მაჟორიტარებთან დაკავშირებით. არ უნდა დაუხენოთ, შევეცადოთ, რომ ყველამ ერთად შევაჯეროთ და გამოკვეთოთ ძლიერი მაჟორიტარი, რომელსაც ერთი ასად გაუზრდით. აი აქ დაამარცხოს ხელისუფლება მაჟორიტარი კანდიდატს. აი აქ მაგ ზუსტად შეკითხვა, თავად ხელისუფლებაც არ მალავს, რომ ბევრგან იქნება მეორე ტური არჩევნების. აი მაჟორიტარებთან დაკავშირებით. თუ კი იქნება მეორე ტური გარკვეულ ოლქებში, ასეთ შემთხვევაში იმისთვის, რომ ხელისუფლება დაამარცხოს ოპოზიცია, მას დასჭირდება სერიოზული კოორდინაცია, ხო? დიახ. შესაძლოა ყველა ხმას ჰქონდეს გადამწყვეტი მნიშვნელობა. გამორიცხავთ იმას, რომ თქვათ, ნაციონალურ მოძრაობასთან მოგიწიოთ გარკვეული შეთანხმებების მიღწევა მეორე ტურის დროს, რომ ის ხმებიც წამოიღოთ იმისთვის, რომ თქვათ, ქართული ოცნების კანდიდატი დაამარცხოთ. გეთანხმებით, პოლიტიკური პრაგმატიზმი შეიძლება მაგ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმას ითხოვდეს, მაგრამ პირდაპირ გეტყვით. დემოკრატიული მოძრაობის ამომრჩეველი გამორიცხულია, რომ გაგიჟდეს ყველა დემოკრატიული მოძრაობის ხელმძღვანელი და დაიწყოს იმის მოწოდება, რომ მეორე ტურში ნაციონალურ მოძრაობას დაუჭირეთ მხარეო, მერწმუნეთ, არც ერთი დემოკრატიული მოძრაობის ამომრჩეველი ამნაბიც არ გადადგამს. იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, ეს იყო, არის და სანამ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია ასეთი ფორმით იარსებებს, იქნება დანაშაულებრივი ორგანიზაცია. შესაბამისად, მე პირდაპირ გეტყვით, ის რომ დღეს პოლიტიკურ ოპოზიციაში სერიოზულად ვერ ხერხდება ძალიან კონკრეტული ბევრი საკითხის შეთანხმება და ძალიან ბევრი კონკრეტული პოლიტიკური საკითხის შეთანხმება, არის უპირველეს ყოვლისა ნაციონალური მოძრაობის ბრალი. იმიტომ რომ ისინი არსებობენ დღეს და აქვთ პრეტენზია იყვნენ ოპოზიციაში, მაგრამ ამ ასე ვთქვათ, პოლიტიკური კონტექსტით ვიტყვი, კეთროვან ორგანიზაციასთან ურთიერთობა 90% ორგანიზაციასთან
ორგანიზაციებს, პარტიებს, საქართველოს ოპოზიციურს არსურს. ამიტომაც გეტყვით, თუ მეორე ტურში აღმოჩნდება ისე, რომ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მოხდებიან მაჟორიტარობის კანდიდატები და გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის არცერთი ამორჩეველი ნაციონალურ მოძრაობას მხარს არ დაუჭირავს. ქართულ ოცნებას, და მიმართებაში ჩვენ ნამდვილად არ გვექნება გაჟღერებული, რომ მოდით დაუჭიროთ მხარი ამ შემთხვევაში, ჩვენი პოლიტიკა მიმართულებით არ იქნება არც ერთ შემთხვევაში. ამორჩეველმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს. ამორჩეველი ნამდვილად არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება რომელიმე ადამიანმა ეს გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი არ წავა და ნაციონალურ მოძრაობას არ დაუჭერს მხარს. მადლობთ. გიორგი ახვლედიანი იყო პირდაპირ ეთერში.